აგრესიულად ყოფმა კონტრ დემონსტრატებმა გადაწყვიტეს რომ ხელი უნდა გამართხან მე არ ამაქვს საქართველოში თურმე ცხოვრების უფლება პოლიცია რეაგირებას შეჯიბრებით არ ახდენს იმედია მოახდენს რეაგირებას კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ხელის გარტყმა ცემა და ასე შემდეგ არის სისხლის სამართლებრივი დანაშაული აი არანაირი პროვოკაცია არ ყოფილა კადრებში ყველაფერია დაფიქსირებული მე ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ საპატრიარქო ფინანსდება ჩემი თანხებით ჩემი გადასახადებით და მაქვს უფლება რომ გავაკრიტიკო შენ რომელი თანხა დაიხადე მე ვიცი გადასახადები გინდა კითხავი ხა სამნიშნა თქვენ ხართ არასამთავრობოების ხალხი რომლები ფინანსდებიან ისეთი ქვეყნები და რომლებსაც უდად მართლმადიდებლები დისკრედ ვერ მოი გამართლმადიდებელი ხარ და პატრიარქი დაკიცხავ შეიძლება მართლმადიდებელი უბრალოდ იყო პროვოკაცია და უნდა და ჩვენი წევრების დაკავება რომ მოეხდინათ მაგრამ პატრული მიხვდა იმისთვის არავინ არ დაეხო ვინ არის დაკავებული არავინ არის დაკავებული არა მეგონა რომ იჭერდნენ და გავარკვია არა დაკავებული გაარიდა სიტუაცია ხო იყო პოლიცია გაარკვეს ყველაფერს არ ვიცი სახელგვარი რო ვიცოდი არ ვიცი მაგერ არის პოლიცია და გაარკვეს